გამარჯობათ, ყველას მოგესალმებით. ფიქრობდი რა ატრიბუტი, რა აქსესუარი წავამიღო, რომ მომიხდეს მეთქი და დიდი მადლობა ტარიელს. ეს ყოველთვის მიხდება მე. ჩემი თემა არის ნეოფიტის გასაჭირი. ჩემი გასაჭირით დავიწყებ. როგორც მივხვდით, რაღაცნაირად ძალიან მიხდება. მე ესე ვფიქრობ, ჯერა და არანაირ კრიტიკას და უარყოფით პასუხს არ მივიღებ, მიხდება. რაგბი ჩემი თამაშია. 10 წელიწადზე მეტი შევალია ამ სპორტს, შევალი არა, ძალიან დიდი მადლიერებით მინდა მოიხსენიო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე, რასაც მე მივაღწიე, რაგბის დამსახურებაა. ისტორიის მოყოლას დავიწყებ ჩემი ისტორიით. თუ როგორ არის რაგბი ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიყვარული და ყველაზე დიდი, შემიძლია ვთქვა, ტრაგედია. 93 წელს მაშინდელ ბნელ საქართველოში პირველად ისტორიაში ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის შეიქმნა 19 წლამდელთა ნაკრები და გაეგზავრა მსოფლიო ჩემპიონატზე. მე ალექსი ჩიქოვანი ამ ნაკრებში ვერ მოხვდი. არა მარტო ვერ მოხვდი, არამედ გაფართოებულ შემადგენლობაშიც არ მოვიაზრებოდი. საშინლად გავბრაზდი და მეწყინა. თუმცა რაღაცა აი ევროპელები ვართ რო ვიძახით, გონი რაღაცამ გამოიმასქნა, გამოანათა და ხელი არ ჩამიქნევია. და არ დამიწყია იმ ბიჭების ლანძღვა, ვინც მოხვდნენ ნაკრებში. რა გავაკეთე? ეს არის განვითარების წრე, ამას წინათ ვესწრებოდი ტრეინინგს და იქ ვნახე და ძალიან მომეწონა. მივიღე ძალიან დიდი мотиваცია, გავბრაზდი, მეწყინა, გადავირიე. მოვიძიე ინფორმაცია სპეციალისტებს, ცნელებს ვკითხე, რომ რა მჭირს მე ისეთი, რომ საერთოდ არ განმიხილეს. დავიწყე ცოდნის შეძენა ამასთან დაკავშირებით, უნარჩვევების გამომუშავება და სტერეოტიპის ჩამომიყალიბდა. რას ნიშნავს სტერეოტიპის ჩამოყალიბება? აი ამ შენ ცოდნას და უნარჩვევებს თავისუფლად პრაქტიკაში იყენებ უპრობლემოდ. შედეგად 94 წელს მე ამ ნაკრებში მოვხვდი. არა მარტო მოვხვდი, არამედ ძირითად შემადგენლობაში მოვხვდი. რამაც მე ძალიან გამაბედნიერია და ასევე გავემგზავრეთ საფრანგეთში, სადაც სხვათა შორის რუსებმა ყველაზე დიდი პირველი მარცხი იწვიეს ქართველებისგან 93-0. შემდეგ რა მოხდა? შემდეგ მოხდა ის, რომ 7 ბიჭი. აჩიკო კობახიძე, აქვსენტი გიორგაძე, რატი ურუშაძე, ბართოლომე ხამაშურიძე, პალიკო ჯიმშელაძე, დავით აშვეთია მოხვდნენ ეროვნულ ნაკრებში. ბორჯღალოსნებში. ეს არის რაგბის მწვერვალი, ხო? მე ეროვნულ ნაკრებში ვერ მოხვდი. რატომ ვერ მოხვდი? იმიტომ რომ ამ მოდელს აქვს კიდე ერთი მთავარი ნაბიჯი, სტერეოტიპების გადახედვა. იმხელა ჯანი, სურვილი, ინტელექტი, ყველაფერი ჩავდე იმაში, რასაც მივაღწიე, რომ ჩავთვალე, რომ მე ვარ მაგარი. მე ვარ ძალიან მაგარი, მეტი არაფერი მჭირდება, შესაბამისად დამავიწყდა, რომ მე სტერეოტიპებისთვის უნდა გადამეხადა, იმიტომ რომ ეს ჭაბუკური მდგომარეობა იყო და იქით საკმარისი არ იყო და ვერ მივიღე სათანადო мотиваცია. ანუ დამავიწყდა, რომ განვითარება ეს არის მუდმივი სპირალი. სულ ამ წრეზე დადიხარ. ერთ წერტილში გაჩერება ეს არის დამღუპველი. და აქედან გამომდინარე არის ის, რომ დღემდე მესიზმრება როგორ ვთამაშობ, ნანობ და ყველაზე დიდი სინანულია. მიუხედავად იმისა, რომ 3 გზის თუ 4 გზის საქართველოს ჩემპიონი გავხდი, კლუბებში ვითამაშე, კი ბატონო, ყველაფერი, მაგრამ იქ ვერ მოხვდი. თავარ ნაკრებში. და დღევანდელი გადმოსახედიდან ვფიქრობ, რომ რა არის ეს, ხო? რა ჯანდაბა დამემართა, რა ქვია ამას და FaceJ ძალიან კაი საიტია, რომელიც ძალიან ობიექტურად მართლმადიდებლურ რელიგიაზე საუბრობს და იქ წავატყდი ესეთ ტერმინს ნეოფიტობა. ნეოფიტობა ეს არის ყმაწვილური მდგომარეობა, როდესაც ადამიანი მხოლოდ შეაღებს რწმენის კარს.
საწყის ეტაპზე ეს არის ნორმალური თავის შეცდომებით, არასწორი აღქმებით, ინტერპრეტაციებით და ასე შემდეგ. მაგრამ პრობლემა იწყება იქ, როდესაც ვიჭედებით ნეოფიტობაში. აი მე გავიჭედე ნეოფიტობაში რაფში. შედეგი რა არის? ქრისტიანობის არსის ვერ გაგება. ხო? და გარეგნული ღვთისმაამებლობა. სანთელ მარხულობ დადიხარ, ყველაფერს აკეთებ, ოღონდ ეს ყველაფერი ფასადურია, გარეგნულია და გარე გახვალ და ხარ აგრესიული ვიღაცას დედის ხახას დაახურავ თავზე და ვიღაცა რაღაცას იზემს, გააკრიტიკებს და ამ დროს შენც იგივეს აკეთებ. ხო, ნუ სრული ანტიპოდი ქრისტიანის. ამას დავარქვი ნეოფიტის გასაჭირი, პირველ რიგში ჩემი გასაჭირი და მინდა გითხრათ რომ მე ხა აწირასაც ვიტყვი, მეც მეხება და რაც ლექციაში, ჭკუის სწავლებაში ნუ ჩამithვლით. ეს არის ნეოფიტის გასაჭირი, ჩემი, როგორც მორაგბის და არ მინდა რომ ეს გასაჭირი დამიდგეს მეც და თქვენც, როგორც საკომუნიკაციო ინდუსტრიის ინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანებს. ჩვენთან რა ხდება ეხლა, სადაც ჩვენ მოღვაწეობთ, ხო? რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ არ ვიცით რატომ, მეტწილად. მიზეზი არის კომუნიკაციის არსის ვერ გაგება, ჩემი აზრით. რა შედეგად ვიღებთ, რომ მაგალითად, ნეოფიტი ითხოვს ბიზნესის ზეციურ სასოფლმოებლის გარანტიას მარკეტინგულ ქმედებებზე დახარჯული ფულის სანაცვლოს დღეს და ახლავე, ამ წუთას, ხო? რამდენს მოგვისმენია? რამდენს გამიზდის გაყიდვებს საიმიჯო კლიპი, არ ვიცი, რატომ და რავი, ეს ვერავინ ვერ დათვალა, მაგრამ რატომ საიმიჯომ, რატომ უნდა გაგიზარდოს, ხო? ნეოფიტს ეშინია განსხვავებულობის, ხო? აი ეს მაგარია ვეუბნებით, არა, იცი რა, ვერ გავრისკავთ, არავის არ გაუკეთებია, რა ვიცი, დაგცინებენ, ხო? არ ტოვებს ნეოფიტი კომფორტის ზონას და არ ქმნის არაფერს ახალს და გამორჩეულს, ხო? არა და კომფორტის ზონის გარეთ არის ნამდვილი ცხოვრება, განსხვავებულობა. და შედეგად ვიღებთ რაღაცა ბანალურ საოცრებებს, ხო? შეიგრძენი და არიქა დაინახე და ეს არ ყოფილა. ნეოფიტმა კონსულტანტზე უკეთიც ის რა, მას რისთვის ქირაობს, რომ უთხრას რა გააკეთოს, ხო? აი ქირაობს იმისთვის, რომ რა გააკეთოს და ამ ბოლომდე მივედი, შიში გადავლახე, იმ დახსნავდი, რომ ჩემ პრეზენტაციაში პირველი სლაიდი არის, რომ თუ თქვენ გინდათ, რომ გითხრათ რა გავაკეთოთ, მაშინ დაგეხმარებით, რომ იქირაოთ თანამშრომელი, ვისაც ეტყვით რა უნდა გააკეთოთ. ყველა შეფუთვა ვანახოთ, გვაქვს და რატომ არ თავარს ვიტყვი, შეკაიკაცო, არა. ყველა გვაქვს ამდენ ფულს და რას თავარია უფროს მოწონს. კლიპის გადაღება გვინდა, სცენარი გვაქვს. რა ვიცი, რატო გაქვს სცენარი? საბოლოო ჯამში ხდება ის, რომ ჩემი აზრით, რომ ნეოფიტი განყენებულად აღიქვას ბრენდს და ბიზნესს. მათ გონიათ, რომ სიტყვა ცალკეა, საქმე ცალკეა, არა და სიტყვა უნდა ემთხვეოდეს საქმეს, ხო? ქარხანა უკვე ავაშენეთ, ეს ამას წინათ დაგვემართა, ყველაფერი მაქვს, ორი ქარხანა გავაწყეთ, ეხა ერთი კაი კლიპი, ლოგო გვინდა. აი, მე ვთხარი, ის მაინც გითხარით, საფასო სეგმენტი რა არის, მაგას მოვიფიქრებთ. ნეოფიტს არ ესმის ბიზნესის არსი, კონსულტანტობა, ლამაზი რაღაცების გონია, ჩვენც ბევრს ვწოდავთ, ვირუსული რეკლამა გინდა, რატომ მინდა, ნუ რავი, მინდა, ან ბრენდინგი გინდა, კი ბატონო, ბრენდინგი 200 ლარიდან. ლოგოს სახელს დაგისვამ ბლოკნოტზე, პასტას ეს ბრენდინგია და ნუ კი ბატონო, რა ვიცი. არა და brand is a promise strategy, ხო, ეს არის დაპირება, სტრატეგია, რომელიც ყოველთვის უნდა შესრულდეს და არა lipstick on a gorilla. სადღაც წავაწყდი ძალიან მომეწონა, ჩემ მოგონილი არ არის. ანუ კომუნიკაცია, ხო, არის ყველაფერი ის, რასაც ბრენდი აკეთებს და ეს უნდა იყოს ბრენდის გარშემო აწყობილი, ხო? დღეს ეს ჩვენთან მგონია რომ არ ხდება. ახლა ჩვენ გაგვასაბუთებს,
კუჭკუჭი სიმბოლურად ავირჩიე, იმიტომ რომ ჩვენ ვინ გაგვასამართლებსო იძახის, ანუ მეც და თქვენც ყველას ერთად, ხო? მე მგონია რომ ჩვენ უნდა გავასამართლოთ ჩვენი თავი. პირველ რიგში ვარ ვთქვათ კონფორმიზმზე, კოჭის გორებაზე, ცოტა დავთმოთ შეიძლება კლიენტი დავკარგოთ, დავკარგოთ, მაგრამ არ გავაკეთოთ, ხო? ჩემი ცოლის დაქალებში იყო ამას წინათ. არ არის ეგრე და მანქანიდან გადაუხტება, გავაკეთოთ ეგრე, რომ არ არის ეგრე და არ გაგიკეთებ რა. კოჭს არ გაგიგორებ და სისულელეს არ გავაკეთებ. დავძლიოთ შიში, იმიტომ რომ ქარიზმატულ და მაგარ ბრენდებს გაბედული ხალხი აშენებს და მუდმივად უნდა განვითარდეთ, რა თქმა უნდა. უმთავრესი ჩემი შემოთავაზებაა. ვაღიაროთ, რომ დაახლოებით ისე ვიქვათ, სადაც 20 წლის წინ ვიყავით. კლიპი, ლამაზი რაღაცეები და ასე შემდეგ. ცოტა ჩავჩი და გავიჭედეთ. და ვაშენებთ ფუნდამენტის გარეშე. თავი დავანებოთ ფასადურ კომუნიკაციას და დაახლოებით აი ესეთი პრინციპით ვიმუშაოთ. 70% დავხარჯოთ რავი, ბრენდის რაობაზე, შინაარზე, სტრატეგიაზე, რა უნდა გააკეთოს, როგორ ანაირად და მხოლოდ შემდეგ დავიწყოთ უკვე კომუნიკაცია, რაც არის არა მარტო სარეკლამო კამპანიების კეთება, არამედ ყველაფერი, რასაც ბრენდი აკეთებს, ბრენდის ქცევა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რეპუტაცია ყალიბდება იმის მიხედვით, როგორ იქცევა ბრენდი, ხო? ამას ყველამ ვიცით. და მე მგონია, რომ წარმატება აუცილებლად მოვა. როგორ ჩვენი ნაკრები, მორაგბეები. ზედიზედ მეოთხედ ითამაშებენ წელს მსოფლიო ჩემპიონატზე. როგორც დავით ქუბრიაშვილი და მამუკა გორგოძე. კაჭი, ზირაქა მოხვდნენ მიწვეულები იყვნენ მსოფლიო ნაკრებში, ბარბარიანსში და ითამაშეს მსოფლიო ნაკრებში ქართველებმა და სულ იწვევენ. ჩვენც შეგვიძლია რომ მივახციოთ ბიზნესის ეციურ სასუფეველს და აი აქ ქართულმა ბრენდმა დაიკავოს ადგილი. კონსულტანტის ეციური სასუფეველი. ამისკენ ცოტა დავიძარით, ხო ეხლა ჩავატარეთ კანს ლაიონს, იანგ ლაიონს და ასე შემდეგ. ჩვენ ეს შეგვიძლია რა. მე ესე მგონია თუ აი ისე გავაკეთებთ, როგორც გავაკეთებთ. ერთი თხოვნა მაქვს დიდი ბოდიშის მოხდით. ყველა გთხოვთ რომ ადგეთ ფეხზე და შემდეგ სლაიდზე, რასაც დაინახავთ, ჩემთან ერთად ხმამაღლა თქვათ. იმიტომ რომ ბრენდი გაბედული ხალხის საქმეა და აქ მორიდება და თავშეკავება არ არსებობს. მიაწვა! მადლობა.